აბა ჩემო ძვირფასებო და კარგებო. ეხა მოვიდუღოთ დილის ყავა. კომენტარების წაკითხვა მინდოდა. მოურიე? კი, აბა. კომენტარების წაკითხვა. უი, რამდენია? რანაირად გადაამტვრიე, მეტად აღარ გატეხო. არ გატეხო მეტად, არ გატეხო, ვერმიშელი კი არ არის. არ უნდა სპაგეტია. მოტეხო. გაუშვი. ას ამდენი არც უნდა. მეც შევჭე ამ კაცს. აქ არ ჩაეტევა ეს. არ მიეკრობა სულ ერთმანეთს. მაშინ დიდ ქვაბში უნდა მოგეხარიშო. აი ხო და ისე ემოციურდი, რომ ნუ ეხა იქ არის ხელა ვიდეო გამოვიდა ერთ საათიანი. მაშინ წყალიც უნდა დაამატო. მიდი აიღე დიდი ქვაბი, გამოვიდა. მოიხარშება მაინც ერთმანეთს, არა? ეს გაბევრდება, გასამაგდება, სად უნდა ჩაეტიოს? დიდი ქვაბი? ვაიმე, ვაიმე, აი ესეთ პატარა რაღაცები ხო შეიძლება მარტო შენით გააკეთო. ხო და ისა. ვეღარც კომენტარი ვერ წავიკითხე, ვეღარც ვერაფერი რა. მაგრამ აი სორი მაგათ. ხო, ეს, რა ვიცი, რომელიც გინდა. აბა? აბა. ეს შეიცი? ის დასვადე? ხო. შენ სად მიდიხარ პატარა შენ? შენ სადა მიდიხარ გოგო? რაღაცირად. აბა თქვენ იცით, ფრთხილად იარე ტკოდებო, ფრთხილად იარე. გესმის? ქედა ეგ არის. პაკა. კოცნა გაუგზავნი, აბა კოცნა მიდი. ვაი! უნდა კოცო. ევა, ჩვენ არ მივდივართ არსად და რისთვის კოცნი სახლშია ბონი და შენც. მოეფ. შემოდი, შემოდი. მოვა ყველა, ნუ გეშინია ბონი. ყველა მოვა. ვიმე, ყველა დაამშვიდა რომ მოვლენ. აი, ხო არ დავამატო. არა. წყალი ჩავამატე. ცივი? ხო. რატომ ეხიარ და მეც აი რო გავიცანი. აგ ემდუღარე წყალი ხო არის და ხელი მიადრე ცივი რატო. მაგ მაინც გადადგი ცოტა მაღალ ცეცხლზე. ზეგ იქნება დედა, ზეგ. მაკონინი იქნება ზეგ. მამა აკეთებს და ცივ წყალ ჩაასხამ. ნუ ვიცინი ვარ და ეგე, მაშინ ვიტირო, არ გამორთო. ყავა მინდა. დედა, მაკონინი. მაკონინი იქნება ორ დღეში. რატო? იმიტომ რომ მამა ხარშავს. მამა, მამა. ეგერ არის ევა იხარშება კაცო. ეგ არის. აქ არის, აქ. რატო? მამასაც უნდოდა და დიდში ჩაყარა. დედა, აქ არის. მე რა შუაში ვარ შვილო, ე მამა შენს მოკითხე. შენ შუაში. მე არ ვარ შუაში, მამაა შუაში. არა. უყურე ერთი ამ კუდის ამწევს. ეგრევე კუდი აუწია. მალე შუაშია. კიდე ჩავა. არ უნდა მეტი. მერე დარჩება და ისა გახმება სულ. იქ ბევრია. ბერი, ბერი, ბერი მინდა დედა ხო? ხო, აგე ბევრს ეხლა ვაკეთებ. ტახაში, გულმერე ამ ტახაში? თუ რომელში? თუ დიდში? თუ შეჭამს შეუწვავად, შეუწვავი შეჭამ. შემწვარი გინდა ევა თუ? არა, მოხარშული, მოხარშული. შენ რა იცი? ბიჭო, თუ შეჭამს მოხარშულს, აქ ზეთი უნდა დაესხას და შეჭამს. მოხარშული რაზე აგული არა? ეხლა უკვე ათქმევინე. მოხარშული გინდა ევა? ჰა? მოხარშული? ნუ ისინი ხან ოკეი დედა. ნო. მე დედა. დედა, მე მაკონინი სად არის? აი აქ არის. რატო? მამამ იმ ქვაბში ჩაყარა. იმიტომ რომ თვითონაც მოინდომა და აგე ცივი წყალი რო დაასხი, ეგ იმის შედეგია. ო, მაგრამ ესენი თუ არ დაშალე ხა მიკრული, აი ესე მოიხარშება. სად არის მიკრული? ცომა. აბა ნახე. რაზეა მიგრული? რა იცა, აჩვენო, აი. აი ესენი ნახე, ესენი, სულ ერთმანეთზე ესე მოიხარშება. აი. უნდა დაშალო. ასე. ტელეფონი მოვიტანო. ყველაფერში უნდა უდირიჟო რა. აი მე. ზოგჯერ ნერვებზე ისე მირტყავს ეს. მაკონი ნი მაკონი ნი. აი ეს. წყალი ჩემი არსობის აწევიო. აუ, ყავა არ გადმოვიდეს. ვაფშე დამავიწყდა, რომ ყავა მიდგას. ავშალე. ყოჩა. ცივი წყალი ჯობია აადუღო და მდუღარე და ასხა, ვიდრე ცივი. ბონის შეხედე, ბონის. აუ, როგორ მიყვარს ესე ძაღლივით რო გდია. დიდი ძაღლივით. არ ჩანს. არ ჩანს. ისეთი პატარა არა ჩანს საერთოდ სად წევს. გეგმება იატაკის ნაწილია. იატაკის ნაწილი ხარ, მაგრამ მიგა იატაკო. გადი აქეთ არ მიგაიატაკო რა. ეს არ იყო ცუდი ერთი ჭამი. რა? აუ, ეხა უნდა გავსინჯო, მე არ გამისინჯა. მოეწონათ, რავი. ჩიროკო, ჩიროკო. აუ ეს ჯერ როდის ადუღდება, ბავშვი ელოდება, კაცო. ჯერ ბავშვისთვის მოგეხარშა, შენ სად გაიქცეოდი, ეგ ისედაც უკვე ნახევარი ჯამი საზამთრო და ერთი ის ჭამე შეკვრა მარილიან მზეს უმწირა. არ გამოიტოვებს თავს. უბერა თავს. არ აუშავს, მეც უბერა. აბა ჩემი გოგოები მოიწერენ. ვიკა, მოდი. მოდი აქ. აი აქ დავდივარ, სულ ხმოვანს რო ვიწერ. ხო და ნახე რა შევამჩნიე. აი აქ არიან კრაზანები, აი აქ, აი უყურე, ერთი, ეხლა ერთი აი აქ დაფრინავს. ერთი ნახე სადაც ზის. და ერთი კიდე აი ეხლა გაფრინდა და აქ რო ჩავივლი და ჩამოვივლი, არ მოკლა ეხლა თორე გაგიჟდებიან საერთოდ. აქ რაღაცა უნდა შევტენო. ნახო უნდა ხო და მათქმევინე, სულ გავივლი, გამოვივლი, გამოდიან და ერთხელ იქ სახეში მიკბენს ეგ მე. რა უნდა უკვე და რაღაც უნდა შეუტენოთ მან. ამოვავსოთ სალფეტკი ან რავი რაღაცა, რომ ვსო. მერე აქ გამოსასვლელი აი ზევიდან. ზევიდან გამოვა. მაგრამ აქ აღარ იქნება წესით, რავი, ან საშიში მაინც აქ სახეში მაინც არ ეცემა კაცს. რავი, რამე შესასხმელი უნდა. აქ ბუძე, ბუძე. კაზანების იქნება რამე შესასხმელი. გამორთე. იქ სამნი არიან. სამნი არიან, აი ეხლა დაფრინავენ. აუ. სამ ვენიკალე იქ რო იქ. ეხლა იმას ვიზამ მერე მას ზემოდან ამოვა. ზემოდან ამოვიდეს კაცო. ზემოდან არ ამოვიდეს, ქვემოთ არ ჩამოვა? კაცო, სახლში ხო ვერ ეცემა ადამიანს და ეხლა აქ შედიან, გადიან, კოხტად არიან მოწყობილი, აქ რო აღარ ექნება წესიერი შესასვლელი და გასასვლელი, კიდე კი არ ჩავა, იქ გიჟი კი არა. არ უნდა უყიდო. ჰმ? არ უნდა უყიდო. რამე შესასრულებელი იქნება. რაღაცა წუბაში უნდა. მე კი არ ვიცოდი, მაგრამ იქ რო დავდივარ წყალი უნდა. მე წყალი უნდა? აბა, აი ეს ჩიროკო გავსინჯოთ. ორნაირი რა, ნეტა სხვადასხვანაირია? 19 გრამი. ჯერ არ იქნება ცივი წყალი ჩაასხი. მაკარონი უნდა ვიყიდო. წასაღებად მაკარონს ჩვენ სულ ვჭამ. წიწიბურა მაქვს. წიწიბურას წავიღებ ზღვაზე, მაკარონს წავიღებ ზღვაზე. ეგენი არის ისინი, რაც ჩვენ გვიყვარს. კაი. რა მინდოდა? რაღაცა მინდოდა. რაღაცა უნდა აა. ასე, მოდი ახლა ამის გასინჯვა გადავიღოთ. მოიცა, მოვიტან შეფუტვასაც. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, რაც მარათონი დავიწყეთ, YouTube-ის ვლოგები, მარათონი ეხლა ზღვისთვის ვმზადდება და თქვენ ძალიან მოგაკლდით. მოკლედ, დღეს მინდა რომ აი ეს გავსინჯოთ, გუშინ მიყიდე. ესე აწერია რომ არის, ძალიან მიყვარს მე ჩირეული შავ შოკოლადში და კარამელიც აქვს, რო აწერია და ვნახოთ აბა როგორი იქნება. ორნაირია, არ ვიცი, სხვადასხვანაირია თუ უბრალოდ შეფუთვა აქვს განსხვავებული. ერთი ესეთია და მეორე არის ესეთი. მერე ამასაც გავსინჯავ და გეტყვით ერთნაირია თუ არა. 6 ლარი ყირდა, 5 და რაღაცა. 5.99. აი ეს არის 79 მგონი, თუ 16 მოიცა კალორია. 76 კალორია ერთი ცა. ვამცხელა და ესე დავიჭერ, რომ ხელში არ შემომადნეს. აუ, რა კაი სუნია აქვს. კარამელი შოკოლადი და შავ ქლიევში. ზღაპარია. ვისაც ესეთი რამეები გიყვართ, ძალიან მოგეწონებათ.. მაგივრულია. მე ძალიან მიყვარს. ჩირიანი შოკოლადები. აი ესე. აუ, კაია. ერთი ეს ყავასთან. ზღაპარიყოა. ღირს თავის 76 კაკაო. აუ, კაია. და გარგარის ძირითადად მოიტანა. სუპერ. ზე სუპერ. ვისაც გიყვართ რა თქმა უნდა ჩირიანი ტკბილეული შოკოლადები. ზღაპარია. აბა კომენტარები ვნახოთ. ბაბისტუროა. მარიამი, ნინი, შენ მომეცი მოტივაცია სახლისთვის გელის საშრობი ბურღი და გასაკეთებელი ყველა მასალა მიყიდა, სხვათა შორის ძალიან კარგად ვიკეთებ. ვაიმე და ოჯახის წევრებსაც ვუკეთებ. ფრჩხილებს გელით იგრძნებ, ხო ძვირფასო, რა მაგარია. აუ, რა მაგარი გოგო ხარ, როგორ გამახარე? ვიგრძელებ აკრიგელით. პოლიგელით ვერ ვაკეთებ. კარგად. პოლიგელით ვიმაგრებ და აკრიგელით ვიგრძელებ. აუ, როგორ გამახარე? აი ნახეთ, რამდენ მხრივ ვაძლევ ადამიანებს მოტივაციას. სულ სხვადასხვა სფერო რა. იმას რატო არ ეჩხუბებ, ეგ რო შეჭამა ერთი პაჩკა უკვე ეს მე სულ მზია, ჩემთან რომ მოხვედი. არ იცი რომ არ მოგცემს, ხო? მანანა. არა, ნანა, საყვარელო ევა. მარიამი ღმერთო რას წერს? სრულ ჭკუაზე თუა. სხვათა შორის კი, სრულ ჭკუაზეა, უბრალოდ ბოროტები არიან ეგეთები ძალიან. აბა გასინჯე ერთი მოდი. კაცო, შენ ვერ გასინჯავ? ვერ. რატომ? ნარგიზა, მოგესალმები. ნარგიზ. კაია. კაია? აჰა. შეუწვა თუ ისე მივცე. აა მიუტანე ხა ისე და თუ. აბა მიუტანე. თუ ჭამა ეგრე ჯობია, ზეთი რაღაცა უნდა რა. თეფშზე დაუყარ, მარილი არ უნდა მე ეტყვი. არა. შაქარი? არა, რა შაქარი. მოგესალმები საყვარელო ნინი. როგორი პოზიტიური ოჯახი გაქვს, ტკბილი და თბილი, საუკეთესო შვილები გყავს, წესიერი აღზრდილი. ძალიან მიყვარს თქვენი ოჯახი, ნომერ პირველი ვლოგერი ხართ საქართველოს მასშტაბით, უფალმა დაგლოცოთ. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო. ვცდილობ. ქმარსაც ვცდი ეხლა, ნელ-ნელა, ცოტ-ცოტა. დიდი მადლობა ძვირფასო, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიყვარს ადამიანები, ვინც ხედავენ სხვა ადამიანებს. ისე ცხელა. პირდაპირ. ხო. ჩანგალი ხო? ისე ცხელა ხალხო. ისეთი სიცხე დაიჭირა. აი, ესე რო გიჭერს რა. და აი სასუნთქი რო არ არის. გასაქანი რო არ არის. ხო და ახლა ძალიან კაია ზღვაზე. ჩვენ ყოველ წელს ამ დროს მივდივართ ხოლმე ივლისში. შორენა. ღმერთო რა უზრდელია ასეთი რამე როგორ უნდა უსრულო ადამიანმა ადამიანს. უზრდელი კი არა, ბოროტია. ბოროტი. უზრდელს კიდე რა უჭირს? შეიძლება უზრდელი იყოს ადამიანი და ესეთი ბოროტი არ იყოს. ესეთი კი არა, საერთოდ არ იყოს ბოროტი. მაგრამ ეს არის იმენა ბოროტი. ანა. ნინი ძვირფასო, ძალიან მსიამოვნებს შენი ვლოგების ყურება. ძალიან კარგი ქოქო ხარ. ბედნიერი დასვენება, ველოდები ზღვის ფლოკებს. მადლობა ჩემო ძვირფასო. მეც ერთი სული მაქვს უკვე. მალე ზღვის ვლოგებიო, ლიზი. კი, ძვირფასო. მალე ზღვის ვლოგები იქნება. უფლის შეწევნით, ჩვენი მცდელობით. მიყვარს ძალიან ზღვის ვლოგები. ეს ხა მაკლდა. მოდი. აუ, თმის საწევა მინდა, თორე მოვკვდი. ახლა მინდა რომ დავუძახო და ვუთხრა იკა მომიტანე თმის სამაგრი თქო, მაგრამ სანამ აუხსნი სად დევს, რა ფერია, რომელ უჯრაშია რა. ასე შემდგომ სულ აღარ ვეუბნები. აბა ეხლა. ლელა ჩემო საყვარელო რა ლამაზი ხარ, მუდამ ბედნიერი იყავი და წარმატებული, მადლობა. ჩემო საყვარელო, დიდი მადლობა. რა საყვარელი ხარ ნინიო შორე, მადლობა. კახური არის სანამ თუ და ლარი ღირსო. ანუ ზღვაზე უწამოთ რა თმის სამაგრი ავიღოთ, თორე მოკვდი ქალი. შაქარა უნდა მოიყაროს. ხო იკა. ჭამს, რაღაც უნდა ისა ზეთშამოზინზილება თუ შეჭამს ეგრე. ეგრე არ არის? დღეს უნდა გავრეცხო ეს ისინი კუპალნიკები. რო ჩამოვდივარ, ესე კი არ ვინახავ, ვრეცხავ, მაგრამ ეხა წასვლის წინაც მინდა რომ გავრეცხო. აი მე რა კაი, ანუ შიგნით გრილა, ეს გარეთ არის ესეთი სიცხე თურმე. რას ვიკლავ თავს? ეხა აქ არის მზე და იმიტომ. ნინი, ღამე მშვიდობისა ნინი. ბედნიერებაში გაგვიცითოს ნაყიდნი. წარმატებები ბევრი გქონდეს ნინი. მადლობა ძვირფასო. დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც მიყურებს და კარგი ადამიანია. მიგიღწიოთ უდიდესი წარმატებისთვის ძვირფასებო. ინგუ ამ ვიდეოსთან არაფერ შუაშია, თუმცა ვფიქრობ დაგაინტერესებს ეს არის ტექსტი, რომელიც დავწერე მაშინ როცა კვებითი აშლილობის პერიოდს გავდიოდი და არც ვიცოდი თუ რა ერქვა ამას. რატომღაც ვფიქრობ, რომ შენზე უკეთ ვერავინ გამიგებს, თუმცა უკვე კარგად ვარ. ყველაფერი კარგად, რა თქმა უნდა, ძვირფასო. ნარკომანის ყოველთვის ნარკომანს ესმის. საჭმელი ჰოლიკის, საჭმელ ჰოლიკს და ასე შემდეგ. ჩვენ გვესმის ერთმანეთს, ვისაც მსგავსი გამოგვივლია. გათენდა მაღვიძა დარეკა, მაგრამ ვთიშავ კიდევ 5 წუთი, კიდევ, საბოლოოდ მაგვიანებ. საწოლიდან ძლივს ვდგები, ისეთი დაღლილი ვარ, თითქოს მთელი ღამე მძიმე ქვას ვათრევდი, მუცელი უკვე მშიერია, მაგრამ ის უფრო მტკივა, რომ ისევ მე ვარ, ისევ ეს სხეული. უფ. სარკეს არ ვეკარები, მხოლოდ იმდენად ვუყურებ, რამდენადაც აუცილებელია. ვიღებ დიდ, ფართო მაისურს, ჩემი ერთადერთი უსაფრთხო ზონა, არც მაკიაჟი, არც ფერები არ მინდა ვინმემ შემამჩნიოს. სამსახურში წასვლამდე სწრაფად ვჭამ პური, ყველი, კარაქი, შოკოლადიც თუ არის ცოტას ვიღებ, ფიქრობ დღეს ცუდი დღეა, მერე ვიფიქრებ ჭამაზე, გზაში თავს ვატყობ, რომ უკვე მაღიზიანებს ადამიანები, მანქანები, საკუთარი თავი. სამსახურში ჩუმად ვარ, არ მიყვარს ჩემი სხეული სკამზე როგორ დევს, გრძნობ სხვის თვალებს, მგონია ყველას ჩემზე უარყოფითი აზრი აქვს, შეიძლება არ აქვთ, მაინც მგონია. ყველა საუბრობს, მეც მეცინება, მაგრამ მხოლოდ გარედან, შინაგანად ვერაფერს ვგრძნობ. ლანჩისას ვჭამ, ბევრს ჩუმად. დრო არ გადის, ველოდები საღამოს. ხანდახან ვამბობ, რომ ავად ვარ და ადრე მივდივარ სახლში, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ ვუძლებ ხალხს. საღამოს სახლში ვბრუნდები და უცნაურ ისევ დამეწევა, თითქოს მარტო ვარ სამყაროში, სადაც ვერაფერს ვცვლი. ვაღებ მაცივარს, ვაღებ რამეს, ნამცხვარი, პური, ყველი ტკბილი, არ აქვს მნიშვნელობა, ჭამა არის ერთადერთი რამ, რაც ცოტა ხნით მამშვიდებს, მაგრამ მერე როცა ვჩერდები თავის სიძულვილი ისევ ბრუნდება. ვწევარ, ვსქროლავ ტელეფონს ან ვიდეოებს ვუყურებ ბედნიერ ადამიანებზე, ზღვაზე მოგზაურობას და ვგრძნობ როგორ მყინავს ეს ყველაფერი ცოტა ტირილით შეიძლება, ზოგჯერ ხმა მაღლა, ზოგჯერ ჩუმად. ღამით საწოლში ვგეგმავ ხვალინდელ დღეს, ვფიქრობ, ხვალ ვიწყებ. ვიფიცებ თითქოს რაღაცას, მაგრამ გულის სიღრმეში უკვე ვიცი, ხვალ იგივე იქნება. უფ, როგორ მეტკინა გული და როგორ კარგად ვიცი. როგორ კარგად ვიცი ეგ სევდა და ეგ ტკივილი.. და ეგ იმედგაცრუება საკუთარი თავის მიმართ, საკუთარი თავის არ სიყვარული და არ მიღება. საკუთარი სხეულის არ მიღება. მარტოობის განცდა, რომელიც გინდა რომ რაღაცით ამოავსო. საჭმელი, რომელიც მეგობარი გონია და სინამდვილეში მტერია და ეგეც იცი გულის სიღრმეში. და შენი თავი, რომელზეც ფიქრობ, რომ ამას არაფერი შეუძლია, ხელს იქნევ. მიხარია თუ ეხლა კარგად ხარ და თუ ისევ შემოგიტევს ეგეთი ეპიზოდები. პირველი რაც უნდა გააკეთო, ეს არის ძვირფასო, რომ შენი თავი უნდა შეიყვარო. მიიღო. ვიცი რომ ძალიან რთულად ჟღერს. ვიცი რომ ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ აი დავიკელებ და მერე მივიღებ. არ ხდება მასე. მე დავიკელი 45 კილომდე. მაშინაც აი ეგეთი განცდა მქონდა ჩემი სხეულის მიმართ. მაშინაც არ მიყვარდა. მაშინაც არ იყო იდეალური. არც არასდროს იქნება იდეალური. და მერე მთელი ეგ გზა სიყვარულით გავიარე. ახლაც გავდივარ. საკუთარი თავისკენ სიყვარულით. და იცი, საკუთარი თავის სიყვარულისკენ გზა იწყება მიღებით. იწყება პატარა ნაბიჯებით და დისციპლინით. არა იმითი, რომ ხვალ ყველაფერს შევცვლი. არა. მაგალითად იმითი, რომ ხვალ ცოტათი მეტს ვიმოძრავებ. ან ხვალ უბრალოდ ერთი კანფეტით ნაკლებს შევჭამ. ან ერთი ნაჭერი პურით. ჩვენი პრობლემა ის არის ხოლმე, რომ იმდენად გვძულს საკუთარი თავი და ვერ ვიღებთ, რომ გვინდა შედეგი ხვალ, უცებ. რაც არ ხდება და მერე ამ წრეზე ვბრუნავთ გამოდმებით. ჩვენზე კარგად ვინ იცის ის მტანჯველი დიეტები. იმ ადამიანებს, ვინც ყოველთვის გამხდარი იყვნენ, არც კი დაესიზმრებათ, რამდენი დიეტა გაგვიკეთებია, რომლებიც უნებისყოფოებს ან ზარმაცებს შეიძლება გვეძახდნენ. წარმოდგენა არ აქვთ, რამდენი გვიტანჯია. ერთს გეტყვი, რომ ის იმარჯვებს, ვინც არ ნებდება. არ დანებდე. ოღონდ მთავარი მიზანი იყოს საკუთარი თავის სიყვარული და გამოსვლა, ამოსავალი წერტილი იყოს საკუთარი თავის სიყვარული. ყველაფერი დალაგდება. ყველაფერს შეძლებ. ყველაფერი შენს ხელში და შენს თავშია. გასაღები შენ გიჭირავს. უბრალოდ არ ყოფნის საკუთარი თავის სიყვარული. და მიმღებლობა. და ეს არის ყველაზე მთავარი. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შემიძლია დავეხმარო ადამიანებს, ვინც 1000 ჯერ დაეცა და 1001 ჯერ ისევ წამოდგა იმედით, რომ გაიმარჯვებს. მე ამაყი ვარ, რომ ასეთი ადამიანები მე მირჩევენ, მე მენდობიან. ძლიერი ადამიანები. რომელსაც შეიძლება თავის თავი არ უყვართ, ან თავის თავის იმედი არ აქვთ, მაგრამ რომელმაც არც კი იციან რამდენად ძლიერები არიან. ყველაფერი კარგად იქნება. მთავარია შენი თავის სიყვარული. ადამიანების სიყვარული, ღმერთის სიყვარული. ყველაფერი დალაგდება და მიჯერებ. უბრალოდ მეტი სიყვარული და მეტი ზრუნვა გამოიჩინე შენი თავის მიმართ. ჩემო საყვარელო. ლელო. ბედნიერი დღე საყვარელო, მიყვარხართ. მადლობა ჩემო საყვარელო. ნინი, ხელით გარეცხეთ ჩემო კარგო უკეთესიაო ია. კი, ეგრე ერთი უკვე გავრეცხე და ორი კიდე გასარეცხი მაქვს. ირმა, ღმერთის წყალობა არ მოკლებოდე ჩემო ძვირფასებო. მადლობა.. ნატო ჯამრთელობაში ნინი შავი ტანგეტკა დაგაქვთ და ზედ ისე მოგიხდა. მადლობა ძვირფასო. სოფო, მე ღმერთო, ასეთი ბოროტი როგორ უნდა იყო ადამიანი? აი მეც არ მესმის და რა ბედნიერებაა რომ არ გვესმის. ანი, სამწუხაროდ რომ ჩამოხვალთ, ცეროდენა არ დაგხვდებათ, რემონტია, სხვა რესტორანი იხსნება. ხალხო, სად უნდა წავიდე წელს? არ ვიცი სად უნდა წავიდე. რაღაცა აი ძალიან ფოე და ტყუილად გაპიარებულ ადგილას არ მინდა წასვლა. აი ეგ როგორიც იყო, ნაღდი, ბათუმური სულის, უგემრიელესი ხაჭაპური, ის მირჩიეს. ვინ არის დათო თუ გია თუ გიას ხაჭაპური წავედი. საერთოდ არ მომეწონა. ერთ წელს ვიყავი. აი საერთოდ არ მომეწონა. ეხლა არ ვიცი როგორია, მაგრამ მაშინ არ მომეწონა. რაღაცა სკანდალი რო იყო მერე. თანამშრომელთან. ირმა, ღმერთმა შეგინდოს ადამიანის გულიდან ნათქვამი სიტყვები ეს არ არის სიტყვები, აქ ზედმეტია. მართალია ძვირფასო. ნატო, ნინი არ იდარდო, წყევლა მაწყევარისია. გული ამიჩქარდა, შიშით ვკითხულობდი, ეს ადამიანის დაწერილი არ არის. ბოროტებაზე ადრე დაბადებული არსებაა. სანამ ვიარსებებ და რამდენს გამახსენდები, იმდენჯერ დავლოცავ შენს შვილებს, შენს ოჯახს, უფალი გფარავდეს. მადლობა ძვირფასო, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აი შენ ხარ ადამიანი და აი ესეთი ადამიანები არიან ჩემს გვერდით. თქვენ ხართ უძვირფასესი. და იმ ასეთებს მე ვძულვარ, სულ მაგას ვამბობ ხოლმე. აი ასეთ ადამიანებს ეგ როგორიც არის თუ შეიძლება ადამიანი ეწოდეს, მაგათ მე ვძულვარ და თქვენნაირებს მე უყვარვარ. და ეს ძალიან დიდი პატივია ჩემთვის. ქიტო, როგორ შეიძლება ამ კომენტარის ავტორს რამე ცუდი უსურვო, ისეთაც დაწყევლილია საბრალო ეშმაკმა შხამიან გველად აქცია, უფლის წყალობა არ მოკლებოდეს ნინი შენს ოჯახს. მადლობა ჩემო ძვირფასო. დიდი მადლობა. ფარ არ წაიღო. ნინი, ჩემო გოგო, რა კარგია ეს სამზადისი, ისე ტკბილად მახსენდება ჩემი წასვლა ზღვაზე, ისეთ კარგ მოგონებად დამრჩა, ყველაზე ტკბილ მომენტად დარჩება ჩემს გონებაში. კიდევ უამრავჯერ წახვალ ჩემო ძვირფასო და უამრავჯერ დატკბები ზღვით. შენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ, საოცარი ხარ და მადლობა რომ ხარ. ია. კარგი ამინდებია ეხლა ნინი ძალიან ზღვაზე. იმედია შენ რომ მოხვალ სულ მზიანი დღეები იქნება საყვარელო. იმედია ძვირფასო. ძალიან განვიცდი ხოლმე ყოველთვის ზღვაზე წასვლის წინ. ისე განვიცდი ეხლა წელს მაგალითად, რომ წასვლაც კი არ მინდოდა და რას განვიცდი რო დავფიქრდი გზას. ანუ ერთი რო ორი მანქანით მივდივართ ხოლმე, რადგან ერთში უბრალოდ არ ვეტევით და ორი მანქანით მივდივართ. მე მარტო, ანუ თორნიკეზე და ანდრიაზე მე მხოლოდ პასუხისგებლობას ვერ ავიღებ. ბიჭები არიან, ცურვა უნდათ ის და სულ გული მშვიდად მაქვს და თან ვერასდროს ვერ მაქვს მაინც მშვიდად, იმიტომ რომ მამასთან არიან ხოლმე, მაგრამ მაინც ვღელავ ხოლმე და სულ ვაფრთხილებ ხოლმე, რომ არ შეხვიდეთ შორს და ასე ისე. და სულ ვღელავ ხოლმე ამაზე, როგორ ჩავალთ, რომ მშვიდად წყნარად ბედნიერად ჩავიდეთ და ასევე მშვიდად წყნარად ბედნიერად დავბრუნდეთ და ასევე იქ ზღვა არის ეს ჩვენ შეიძლება ნაპირზე ვჭყუმპალავთ, მაგრამ ისეთი უკიდეგანო და უსაზღროა და ისეთი საოცარი და თანსახი ფართოა, ისეთი სიფრთხილეა საჭირო და მე სულ ვღელავ ამაზე, სულ. ლანა, შემზარა და ცუდად გავხდი ღმერთო, რა ჭირს ადამიანებს, მაგრამ ადამიანობის აღარაფერი შერჩათ, სული აქვთ გაბოროტებული, მეშინია ადამიანების უკვე. არა ძვირფასო, არ შეგეშინდეს. კარგი ადამიანები ანათებენ და ატრიალებენ სამყაროს. აი მის სიბნელეს სხვების სინათლე ანათებს. და ეს საოცრებაა. ეს ღმერთია. ღმერთი ადამიანებში. მისი თითო წვეთი. და ვისშიც ვერ მოხვდა ეს წვეთი. ვისშიც ეშმაკის წვეთი მოხვდა. აი ის არის სიბნელე. მაგა, ეს რა დაუწერია, თვალებს ვერ დაუჯერ ნინი. ხო იცი, ვინც ესე იწყევლება, მისთვის რაც ცუდი, შენ და ყველას არაფერი, არც კი იდარდო, უნამუსო, უნდა გაიგო ვინ არის. არა, არ გამოვეკიდები ძვირფასო. მაკა, სულ გიყურებ ნინი, სულ ვალაიქებ, ერთადერთი ზოგჯერ ვერ ვწერ კომენტარს, იცი ეს ბედნიერად. მადლობა ძვირფასო, მადლობა, რომ ალაიქებ, ეგ უკვე დიდი რამეა და როცა კომენტარს წერ, ეგეც ძალიან დიდი და დიდი მადლობა. ნათია ღმერთო ჩემო, ეს რა არის, სათქმელს ვერ ვუყრი თავს. ანუ რამდენად ჯანსაღი აუდიტორია მყავს უბრალოდ ხედავთ? ბაბი, კარგი და ჯანმრთელი დღეები. მერი, უფალი მოგიმართავს ხელსნი, ასე რომ გინდა წასვლა. მადლობა ძვირფასო, ამინ. თამარ, გამაჟღრიალა ეს ადამიანმა დაწერა? მაკა, ეს როგორ დაწერა? ვინც იყო, უფლის არ გეშინია ვინც ხარ, უფალმა დაგიფაროს ნინი შენი ოჯახით. მადლობა ძვირფასო. მანანა, კარგი დღე გქონდეთ ნინი. ევა, რა საყვარელი ხარ პატარა. ინგა, ერი ჰარამ გაამწვავრა, წყევლა მაწყვევარისაა ისე ეშინოდეს. მაგათ ღმერთიც არ წამთ, იცი? მე დავაკვირდი, რომ მაგ ხალხს ღმერთიც არ წამს. არაფერს არ ეშინია. ანუ ეკლესიაში თუ მიდის, იქაც პოზისთვის მიდის, ხვდები, რომ სხვებმა არ თქვან, რომ ეს ურწმუნოაო. თორე ნუ რწმენა მის გულში არ არის, საერთოდ არ იცის რწმენა რა არის. მანანა, ნინი ბედნიერებას გისურვებთ მშვიდობებაში, ნინი ყველაფერი, მადლობა. ტელეფონი iPhone 16 და ფეხსაცმელი მეორადი. მარი, ხო? მერე რა, მარი? მერე რა? აღარ დამრჩა ფეხსაცმელისთვის ფული. მე როგორი ფეხსაცმლით ვივლი, ჯერ ერთი ძალიან კომფორტული ფეხსაცმელია და შეიძლება ახალი აქ რო ვიყიდო, ერთი მეყიდა 50 ლარად სამის ნაცვლად და ის ერთი არ ყოფილიყო ისეთი ხარისხიანი, როგორიც ეს არის. აი ეს მაგალითად მარტო აი ეს ტყავია. აი ნახე. ნახე როგორია და ძირიც ნახე როგორი აქვს. შეიძლება ახალი ვერ მეყიდა ეს ხარისხი. და თან, ანუ მე როგორი ფეხსაცმლით ვივლი, ეს ჩემ საქმეს არ დააზარალებს. მაგრამ მე რო ვივლი კამერით, რომელიც თქვენ თვალებს დაგთხრით და რო ვივლი და ასე იცანცარებს კადრი, რომ თავბრუ დაგეხვევა და ვერ უყურებ. მე პირველი რაც გავაკეთე ეს იყო, რომ კარგი ტელეფონი და არა მარტო კარგი ტელეფონი, აი 14. ამით მე უკვე ვიდეოებს აღარ ვიღებ. მე ვიღებ 15-ით და 16-ით მხოლოდ. იმისთვის, რომ შენ მარი და არა მარტო შენ, ჩემმა ძვირფასმა და ჯანსაღმა აუდიტორიამ, რომელიც ბოროტებასაც კი ცუდს არ უსურვებს, აი ესეთია ჩემი აუდიტორია. პატივი ვრცე და შესაბამისი გამოსახულება მივცე, პატივი ვრცე და შესაბამისი ხმა მივცე. რაც არ შემიძლია, იმას ვერ გავაკეთებ, მაგრამ რაც ჩემი შესაძლებლობების ზღვართან არის, იმას გავაკეთებ. და კი, ვივლი მეორადი ფეხსაცმელით, სანამ იმის ფული არ მექნება, რომ ფეხსაცმელიც ახალი მქონდეს. და არა, ფეხსაცმელს არ ვიყიდი ახალს და ამაზე უარს არ ვიტყვი. აი მე რო ბლოგერი არ ვიყო და მე როცა ბლოგერი არ ვიყავი, მე აიფონი არ მქონდა. ანუ პონტისთვის და იმიტომ რომ ეს მოდაშია, მე მაგიტო აიფონი არ მიყიდია და არც ვიყიდიდი. ჩვეულებრივი ტელეფონები მქონდა და ცოტა რო მოშორებით დადგებოდი, შავდებოდა და ციმციმებდა და საშინელი გადაღებები ქონდა. და რაც მქონდა იმით ვაკეთებდი, მაგრამ პირველი რაც ვიცოდი რომ უნდა გამეუმჯობესებინა, ეგ იყო. სხვაც ბევრი მაქვს გეგმაში და სურვილი ბევრი მაქვს და ღმერთმა ხელი მომიმართოს, რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც მე მინდა და ფეხსაცმელი კიდე როგორით ვივლი, შენ მაგაზე არ იღებ. და თუ ღელავ, ქვემოთ არის მითითებული ანგარიშის ნომერი, მაგრამ ვიცი რომ შენ საერთოდ არ ღელავ. უბრალოდ ცუდის თქმა გინდოდა. ნინო, რა საშინელება რას წერს ღმერთი იყოს შენი და შენი ოჯახის მფარველი ნინი. მადლობა ძვირფასო. გვანცა. ცუდი კომენტარია, ან რეებს წერ ნინის რა საყვარელი ხარ. Roblox ნინი დადიანზეა ფეხსაცმლის მეორადი, სულ ბრენდები, ჩუსტებიც ორიგინალი Adidas-ი, Nike, ბასანოჩკი, ცოტა ძვირია, მაგრამ ორიგინალია. არ მინდოდა ძვირი ძვირფასო, იმიტომ წავედი იქ. თუმცა არ ვიცი სად არის, მითხარი აბა დადიანზე რა ადგილას არის. კომენტარი ჯოჯოხეთიდან ამბობს ინგა. რა ჭკვიანია ეს YouTube-ი, მზის სინათლის ღირსი არ არის, მართალია ძვირფასო. გაგიჟდა ვინაა ეს, რას წერს ვინა, როგორ გაბედა ამნაირი წერა, აი არ ვიცი. არ ვიცი და არც მინდა რომ ვიცოდე. ნინიკო, ვაიმე რომ წავიკითხე ცუდად გავხდი, ეს რა კომენტარია, ეს რა სურვილებია, ღმერთო უშველე ამ ადამიანს, ნინი, გული. ელენე, ღმერთო რამ გააბოროტა ეს ხალხი, უკან დაუბრუნდება წყევლა, უფლის არ ეშინია. არა, არ ეშინია, იმიტომ რომ არ სწამს. ლელა მშვიდობაში, ჩემო ლამაზო, ყველაფერი განსაკუთრებით ტაპკები მომეწონა მანქანას არ გირჩევ ხელით ჯობია რომ გარეცხო მანქანამ არ დააზიანოს ბასამაჭკები. ხო, აი ის ერთი ბასამაჭკი ისეთ მდგომარეობაშია რომ ეხლა რო ჩავიცმევ ზაფხული და შემოდგომა და ვსო უნდა, ანუ სხვა ვეღარც ჩაიცმევს რა, იმიტომ რომ შესაკრავები აქვს გაცვეთილი, მაგრამ ისეთი გემრიელია გუშინ მეცვა. გეგონება ფეხზე არაფერი არ გაცვიო. სად იყო ლია? საიდანღაც მოდის ხალხო. რაღაცები უყიდია. ის საშინელი ტუალეტის ქაღალდები. ოთხარი არ იყიდო თქო და მაინც მოაქვს. ლელო, ნინი ძალიან კარგი ამინდებია ქობულეთში ვისვენებდი პაპანაქებას სხებია აქეთ. აუ რა კარგია. ზოია, მოგესალმები ნინი, მშვიდობიანი დღე, ყველაფერი კარგად იქნება. ზღვის ამბებიც მოგვარდება. კი ძვირფასო აუცილებლად. მშვიდობაში ყველაფერი არ გარეცხო ნინი, მოსპობს არეცხი მანქანა, ხო, მეც ეგრე მგონია. ნინიკო ძვირფასო. მაკა ნინი მშვიდობაში, თუ ხელით რეცხვა <clears throat> აქვს მანქანა შეგიძლია ნელა და ფრთხილად რეცხვავს, თუ არა აქვს მაინც ხელით ბედნიერად. კი აქვს, მაგრამ რა ვიცი, მაინც მეშინია. ნუში, ყველაფერი მშვიდობაში სიხარულში, ჩემი აზრით სარეცხ მანქანაში არ გარეცხო, აიღე კბილის ჯაგრით და შიგნითა მხარეს კარგად გარეცხავ წარმატებები. კი ძვირფასო, მასე ვაპირებ. ჩქარა ჩქარამ დაწერა, ციკლი კარგად ახსენი ნინი, ესეა სამწუხაროდ სირცხვილი გონიათ ამაზე საუბარი, არა უშავს დროში გაუჯდება. ნინი, როგორ გამიხარდა ბინა რომ იპოვეთ და მიდიხარ ზღვაზე, ბედნიერი დასვენება ჩემო გოგო, მადლობა ჩემო საყვარელო. ნინი მშვიდობაში, ჩემო კარგო, ყველაფერი ბედნიერებაში და ჯანმრთელობაში გაცვითე. ხილზე და ბოსტნეულზე ვგიჟდები, მეც ისე მიყვარს, ალი ბუხარს დიდი ხე მიდგა სოფელში და ჩასქნომა ვჭამ ხოლმე. საზამთრო ნესვი, ატამი ვაშლატამა გარგარი და ნუ აი ყველაფერი ძალიან მიყვარს, ხო აი ზღაპარია უბრალოდ ხალხო პროსტო ზღაპარია ახლანდელი ის სეზონი არის მისწრება. მარიამ აფენიო და გულები. ჩქარა, ჩქარა, ევარა სიცოცხლე გოგო ხარ. თეო ხელით გარეცხე ნინი. თათია მახათას ღვთისმშობლის ეკლესია, მან ხელმარჯვნივ ვცხოვრობ მე, კერძო სახლები არის. ნიკუშა ვაზელინი წაუსვით, სადაც გაჭერთ და აღარ გატკენთ ფეხს. ვა, ეგ არ ვიცოდი. ბარბარე არის კახეთის საზამთრო არ ღირს მაქედან მაგის თხრება დამიჯერა ჩემს მეუღლეს ჩამოაქვს კახეთიდან და ყიდის 80 თეთრად და არის იდეალური. რა ადგილას იყიდება ძვირფასებო აბა მითხარით, იმიტომ რომ მე რა ვერ ვპოულობ ხოლმე ლარი და 20 ლარ ნახევარი ესე ვნახულობ ხოლმე 20-იც არ ვიცი, შეიძლება ლარი ნახევარი იყოს, მეთქი ანუ ვაფშე 2 ლარი ვიფიქრე. ერთი ორი შეიძლება წაღება. ვნახოთ ეხლა აბა დღეს დავიწყებ ჩალაგებას რაღაცეებისა, რაც მინდა და ვნახოთ აბა როგორ გვექნება ადგილი და მაგის მიხედვით. იქაც დავანახე გუშინ გავეხუმრე. მეთქი ნახე, მეთქი აი თავზე როგორ ადევთ მეთქი ის დიდი ის ჩვენც დავადგათ მეთქი მანქანაზე, აი წვილი ჩემ. ეხლა ეგ არ დამადგმევინოს თავზე მანქანა ისაო. მაგას რკინის ისინი უნდაო სამაგრებიო. მოკლედ ძვირფასებო, აი ესეთი იყო ჩვენი დილის ვლოგი. კომენტარებით მიყვარხართ. კოცნით ყველაფერს კარგს გისურვებთ, ვისაც სურვილი გაქვთ. დონაციის მონაცემები, პირადი ნომერი, ანგარიშის ნომრები მითითებული მაქვს, შეგიძლიათ გამახაროთ. ვისაც გინდათ რაღაცა გზავნილი დაამატოთ, ანუ შეტყობინება, დანიშნულებაში შეგიძლიათ ჩაწეროთ, რაც გინდათ. გუშინ ჩამიწერა ერთმა ადამიანმა და წავიკითხე და მაგ დროს ვიფიქრე, რომ რა მაგარია შეიძლება ნებისმიერ რაღაცა დაუწერო თქო ადამიანს და შეგიძლიათ დამიწეროთ ხოლმე ნებისმიერი რაღაცა, როცა დონაციას გააკეთებთ. დიდი მადლობა, მიყვარხართ ყველას, ვისაც შეგიძლიათ ლაიქით დამეხმარეთ, ვისაც შეგიძლიათ კომენტარით, ვისაც შეგიძლიათ გამოწერით, რომ არხი გაიზარდოს, გაიფურჩქნოს და მეც ჩემ საქმეში გავიზარდო, გავიფურჩქნო და დავეხმარო კიდევ უფრო მეტ ადამიანს. და აი ეს ყველაფერი არის ერთი დიდი ჯაჭვი, რომელიც ბრუნავს სიკეთის, სიყვარულის, ადამიანობის. მიყვარხართ და კარგ დღეს გისურვებთ.